დილან მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 22 აპრილია, ორშაბათი ეთერში ერთსულნების დილა, რომელსაც გეგინებს იწვერძე და სოფიო კუჭავა თქვენთვის საათნახევრის განმავლობაში გაუწყობით. დილან მშვიდობისა, ბედნიერ წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას და შევეცდებით ტრადიციულად საინტერესო რადაცემა შემოგთავაზოთ. ნახოთ საეკლესიო კალენდარი, რავიდოდ ვის იხსენიებთ დღეს 22 აპრილს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია და გადაცემის ანონსით დაგიბრუნდებით შემდეგ. ორ აპრილს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამე ევფსიქის, წმინდა მოწამეებს ილიოდორე ეპისკოპოს, დისან და მარიავე ხუცესებს, აბდიეს და სხვებს, ღირს მოწამე ვადიმ არქიმანდრიც. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო, ამინ. ყველას გილოცავთ დღევანდელი წმინდანების ხსენების დღეს და რაც შეეხება ჩვენი გადაცემის ანონს. ტრადიციულად პირველი სტუმარი მოძღვარი იქნება, შემოგვერთდება ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე. მზადება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისთვის, დიდი მარხვის ბოლო პერიოდი, შევეხებით ასევე ვნების კვირას და შვიდგზის ზეთისხებას. გადაცემის მეორე ნაწილიც დატვირთული იქნება სტუმრებით. ანსამბლი მძლევარი 30 წლისა. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ ცენტრში ანსამბლის კონცერტი გაიმართება. კონცერტის პროგრამაში წარმოდგენილი იქნება კლასიკური ქართული ხალხური სიმღერის ნიმუშები და მსოფლიო მუსიკა. თემაზე გვესაუბრებიან სტუდიის სტუმრები: ანსამბლ მძლევარის ხელმძღვანელი კახაონაშვილი და არჩილ როინიშვილი ლოტბარი. ასევე გვექნება საშუალება მოისმინოთ მუსიკალური ნომერიც. 22 აპრილი დედამიწის საერთაშორისო დღეა. თემაზე უფრო კონკრეტულად ისაუბრებს ჩვენი სტუდიის სტუმარი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი ზურაბ ლაოშვილი. ასევე ჩვენ გადაცემის სტუმარი იქნება საპატრიარქოს ფონდის გამწვანე საქართველო აღმასრულებელი მდივანი გოჩა არონიშიძე. სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ფონდის გამწვანების პროექტებზე, მწვანე ღონისძიებებზე და ასევე ბზის მოვლის კულტურაზე. ასეთი იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ახლა ვნახოთ ამიდის პროგნოზი, გავიგოთ როგორი ამიდი ბოლოდება დღეს სრულიად საქართველოში და ამიდის პროგნოზის შემდეგ მოძღვართან ერთად დავბრუნდებით სტუდიაში.
დაბრუნდით მოძღვართან ერთად, რომელსაც დღეს გეგე გაისაუბრება. სიამოვნებით წარმოვიდგენთ ჩვენი სტუდიის პირველ სტუმარს შემოგვიერთ და ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი საბაჭი გაიცი. დილომშვიდობის ამამასავად დიდმადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. Წელს მადლობა, გაიხარით. მზადება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისთვის, ეს არის დღეს ჩვენი მთავარი სასაუბრო თემა და პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი შვიდგზის ზეთისხევის მნიშვნელობაზე. შვიდი საიდუმლოდან ერთ-ერთია შვიდგზის ზეთისხევა. რატომ ტარდება ეს მხოლოდ დიდმარხვაში და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის ადამიანებისთვის? მოგესალმებით. დავიწყოთ იქიდან, რომ თვითონ ტერმინი შვიდგზის ზეთისხევა უკვე არასწორი ტერმინია, იმიტომ რომ საიდუმლოს ეწოდება ზეთის კურთხევის საიდუმლო და არა შვიდგზის. ეხლა ეს უბრალოდ იმის გამო, რომ ეხლა შვიდ ადგილზე ხდება ცხება, ამიტომ დამკვიდრდა მერე უკვე ეს რომ აი შვიდგზის ზეთისხევა, თორე სინამდვილეში ამას უკვე ზეთის კურთხევის საიდუმლო, ერთ-ერთი შვიდ საიდუმლოთაგანი, როგორც დავადახსენეთ. და რა შინაარსი გააჩნია მას? ხა რატომ ტარდება მხოლოდ დიდ მარხვაში? დიდი მარხვა ზოგადად ძალიან ისეთი დატვირთული პერიოდია და დიდ მარხვაში ბევრი რამე ხდება ისეთი, რაც თქვათ არ ხდება დანარჩენი ლიტურგიული წლის განმავლობაში, თუმცა არ არის არანაირი აუცილებლობა, რომ მხოლოდ დიდ მარხვაში ჩატარდეს ზეთის კურთხევის საიდუმლო, არამედ ეს შეიძლება ინდივიდუალურადაც ჩაუტარდეს მაგალითად ცნეულ ადამიანს და შეიძლება ზოგადად რაღაცა ტრადიციით. მე მაგალითად ვიცი, რომ აი თუნდაც ჩვენთან კვირიკე და ივლიტას ტაძარში თვეში ერთხელ ტარდება ხოლმე შვიდგზის ზეთისხევა, როგორც ჩვენ მას უწოდებთ, ანუ ზეთის კურთხევის საიდუმლოება და კიდევ ვიცი ტაძრები, სადაც წლის განმავლობაში რამოდენიმეჯერ ტარდება. ეს აბსოლუტურად ნებაყოფლობითია, არ არის აუცილებელი, რომ მაინცა და მაინც დიდ მარხვაში იყოს, თუმცა დიდ მარხვაში მაინც რაღაცეზე კონცენტრირებულად არის ხოლმე რა. მეტად განწმენდილი ამ დროს ადამიანი. დიახ, მეტად არის შინაგანად მომზადებული და ეხლა არსი რა არის, მოდი ამაზე ვთქვათ ორი სიტყვით, ხო, რომ ამ ზეთის კურთხევის საიდუმლოსი რა. ორი მიზანდასახულობა აქვს, ეს არის პირველი, არის საკურნებელი სულისა და ხორცისა. ანუ მივაქციოთ ყურადღება ხო სულისაც და ხორცისაც, ანუ მხოლოდ ხორცელს ნეულებას არ კურნავს, სულიერადაც კურნავს ადამიანს სხვადასხვა ცოდვიანი მიდრეკილებებისაგან, ოღონდ რა თქმა უნდა თუ კი ადამიანი მიდრეკილი არის თვითონ, მონდომებული არის აქეთ და ეს არის დაუწყებელი ცოდვების მოსატევებელი, ანუ მოსატევებელი ცოდვებისა. ისეთი ცოდვებისა, რომელსაც ადამიანი არაშეგნებულად მალავს აღსარებაში, იმიტომ რომ სამწუხაროდ ესეთ შემთხვევებიც არის ხოლმე რა, რომ აი ადამიანი განგებ მალავს რაღაცა ცოდვას სულიერ მოძღვართან, იმიტომ რომ მას ერიდება ამის თქმის სხვენია და ფიქრობს, რომ აი ვიცხებ ზეთს და მე ეს მომეტევება და მე მინდა უთხრა ესეთ ადამიანებს, რომ თავს იტყუებენ, ესეთი ცოდვა არ მოგეტევება, რომელიც გახსოვს და უხერხულობის გამო არ იძახი. დიახ. მოგეტევება ცოდვა, რომელიც შენ უბრალოდ ფიზიკურად აღარ გახსოვს. რა თქმა უნდა, არსებობს ესეთი ცოდვა. რა თქმა უნდა, არის ესეთი უამრავი ცოდვა, არის ესეთი, რომელიც შენ შეიძლება აღარც გახსოვს საერთოდ, რომ ჩადენილი გაქვს, თქვა ეს წვრილი იქნება თუ შედარებით მსხვილმანი იქნება, მაგრამ რო გახსოვდეს, აუცილებლად შეინანებდი. მაგრამ ნუ უბრალოდ ფიზიკურად აღარ გახსოვს რა და ესეთი ცოდვების მოტევება ხდება რა, იმიტომ რომ ესეც ხო შენია. და ეს რომ მე ვთქვა უფლის სამჯავროზე რომ წარდგები, არ წამოგაძახოს და წამოგაყვედროს ეშმაკმა, რომ აი ეს ცოდვები და აქ შეშენ მოსანანიებელი ხო, აი ესეთ ცოდვებს გიტევებს, როცა შესაბამისი განწყობითაც მიდიხარ რა თქმა უნდა ამ საიდუმლოზე, ხო? მინდა აუცილებლად თქვა, რომ ეს არ არის არანაირად, როგორც ბევრს გონია ხოლმე სამწუხაროდ დღესაც ჩვენთანაც ბევრს გონია რაღაცა მაგიური მსახურება, ზოგადად საეკლესიო მსახურებებს ბევრი უყურებს ხოლმე როგორც რაღაცა მაგიური რიტუალებს რა და ეს ასე არ არის, არანაირად არ არის. მე მინდა რომ კარგად გაიაზროს ყველა მორწმუნემ, რომ ქრისტესთან ურთიერთობა ცოცხალი პროცესია. შენ თუ ღმერთი არ გწამს, შენ თუ რაღაცა ანგარებიანი მიზნები დადიხარ ეკლესიაში, ამაზე ჩვენ ახლა ადრეც არაერთხელ გვისაუბრია, ხო, რომ აი არსებობს ესეთი დამოკიდებულება და უმრავლესობაში სამწუხაროდ რომ დადიან ტაძარში და ცხოვრობენ ეკლესიურად რაღაცა გარკვეული პრაგმატული მოსაზრებიდან გამომდინარე, მაგალითად ვიღაცას სურს რომ ღმერთი დაეხმაროს მას იმაში რომ
კარგად დაალოგოს თავისი ცხოვრება, იშოვოს სამსახური, მოიყვანოს სწოლი, დაუჯახდეს, სახლი იყიდოს, მანქანა იყიდოს, ჯანმრთელად იყოს, ჯანმრთელად ყალბდეს თავისი ოჯახის წევრები. ანუ რა თქმა უნდა შეიძლება ვკითხოთ რა არის ამაში ცუდი. ცუდი არაფერი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ უნდა იყოს მთავარი მოტივი და მამოძრავებელი შენი ეკლესიის სიარულის, იმიტომ რომ ესეთ შემთხვევაში თუ კი შენ ამის გამო დადიხარ ეკლესიაში, რომ რაღაცა შენ ცხოვრებაში იყოს უკეთესად, ხო? ამას უკვე ანგარება ქვია. იმიტომ რომ ერთადერთი სწორი დამოკიდებულება და სწორი мотиваცია ეკლესიის სიარულის არის, როდესაც შენ დადიხარ ეკლესიაში და ცხოვრობ ეკლესიურად, ლოცულობ, მარხულობ, ესწრებ წირვა-ლოცვებს და ასე შემდეგ, იმ მიზნით, რომ გიყვარს ქრისტე და მის გარეშე ცხოვრება არ შეგიძლია. მის გარეშე შენთვის არ არსებობს შაბათი და კვირა. არ არსებობს ყოველი დღე, იმიტომ რომ არ შეგიძლია შენ რო არ ილოცდილ საღამოს, არ შეგიძლია რო უფალს არ მიმართო. ესეთ შემთხვევაში, როცა ეს ხარ მომართული, არის სწორი შენი ეკლესიის სიარულის მოტივი. მოდი ისე თქვა, შეიძლება შენ დაიწყო თქვა იმითი, რომ თქვა რაღაცა ტკივილმა, რაღაცა განსაცდელმა მოგიყვანოს ეკლესიაში. ესეც ნორმალურია. მაგრამ აქედან უნდა გაიზარდო ქრისტეს სიყვარულამდე. და უნდა გაიზარდო იქამდე, რომ მეორე უკვე სიყვარულის გამო უნდა დადიოდე შენ ეკლესიაში და არა იმის გამო, რომ თქვა რაღაცა დაგილად და ამიტომაც არის, რომ პავლე მოციქული ამბობს, მეორე უკვე ამ მდგომარეობას უნდა მივახციოთ ჩვენც რა, რომ რამგანმა შორს მე სიყვარულსა მას ქრისტესაო და ჩამოთვლის მე რო აი რაკი რა შეიძლება არსებობდეს ამ ქვეყნიური გასაჭირი ვთქვათ იქ ჩამოთვლის აპყრობილემო შიშმაო ტკივილმაო განსაცდელმაო სნეულებამო სიკვდილმაო ყველაფერს ჩამოთვლის აბსოლუტურად რა თუ კი რამე არსებობს რა ძალა არსებობს ამ სამყაროში რომელიც მე ქრისტეს სიყვარულს განმეშურებს ანუ ის იმიტომ კი არ დადის ეკლესიაში, რომ კარგად იყოს და მატერიალურად კარგად იცხოვროს, არა. მას ურჩევნია, რომ არაფერი არ გააჩნდეს, შიმშილობდეს, თუნდაც წვალობდეს, თუნდაც აწამებდნენ, მაგრამ ქრისტესთან იყოს, ვიდრე ქრისტეს გარეშე იყოს და ყველაფერი ქონდეს. რთული ალბათ, ხომ ამიზამდე მისვლა მომსალო. იცით რა, ალბათ რთულია, მაგრამ მეორე მხრივ ალბათ რთულიც არ არის, იმიტომ რომ სიყვარული თუ გაქვს შენ, აი შეყვარებულები ხომ ენდაკლებათ, ყველანი ყოფილვართ ხო, აი როგორია განცდა, განწყობა, როდესაც შეყვარებული ხარ, იმიტომ რომ შენ სულ მასთან ერთად გინდა იყო. სულ მას გინდა უმზირო, მისთვის გინდა იცხოვრო. მისთვის გინდა ყველაფერი გააკეთო, მისთვის გემეტება ყველაფერი. მასზე ფიქრობ დღენია და სულ აი წამი არ არსებობს, რომ მასზე არ ფიქრობდე. წამი არ არსებობს, რომ ის არ გედგეს თვალწინ. სურვილი გაქვს რომ გაახარო, სურვილი გაქვს რომ გააბედნიერო, აი სულ ამაზე ფიქრობ და ზრუნა, ხომ ასე? აი ესეთი დამოკიდებულება უნდა გქონდეს უკვე ჩვენ ქრისტეს მიმართ, ქრისტეს ჩვენი სატრფო, ჩვენი უმთავრესი სატრფო ქრისტე უნდა იყოს. სხვა ჩვენს წმინდა მამები როდესაც ცდილობენ რომ გვესაუბრონ ქრისტესადმი ტრფიალებაზე და სიყვარულზე, ყველაზე ხელშესახებ მაგალითად მოყავთ სწორედ ქალვაჟური ტრფობა. აი ამას გავსო ყველაზე მეტად, ო ქრისტესადმი სიყვარულიო და ტრფიალებაო. ამიტომ აი ამ კუთხით უნდა ვიყოთ მომართულები და ეხა ცოტა გზელი გადახოვა გამოგვივიდა, ეხა რატო გავაკეთე ეს ყველაფერი, რომ თუ შენ ქრისტე არ გიყვარს. თუ შენი მიზანი ქრისტე არ არის და თუ შენთვის ქრისტე მხოლოდ საშუალება არ აღარ შენი ამ ქვეყნიური მიზნების მისაღწევად, მაშინ აზრი არ აქვს. მაშინ აზრი არ აქვს შენ საეკლესიო საიდუმლოებებში მონაწილეობას, იმიტომ რომ ძალიან ზედაპირულ ქრისტიანად დარჩები ბოლომდე და შენ სულიერად ვერ გაიზრდები. კი ღმერთი იმასაც შეგიწირავს, რასაც აკეთებ, თუნდაც იმ შიშის გამო, თუნდაც იმ რაღაცა ამ ქვეყნიური რაღაცების გამო, ამასაც შეგიწირავს. და სულ არაფერს და სულ უეკლესიობას ესეც ჯობია, კი ბატონო. და შეიძლება გაცხონოს კიდევაც უფალმა, იმიტომ რომ ბძანებს ღმერთი, რომ ამ ჩემს სახლში ბევრი ადგილია, მაგრამ უნდა გვახსოვდეს ჩვენ, რომ ეს არ არის მიზანი ქრისტიანის ხურობის. ესე ჩვენ ვიქნებით ერთფეროვანი ზედაპირული ქრისტიანები და თუ ჩვენ სიღრმეები გვინდა და თუ ჩვენ სიყვარულამდე გვინდა ამაღლდეთ, მაშინ ცოტა უნდა ვიმუშაოთ საკუთარ თავზე. და აი სწორედ ესე შემთხვევაში აქვს აზრი ზეთის ხებაში მონაწილეობასაც. აი ბევრს უკითხავს ხოლმე მაგალითად, რომ აი მაგალითად შემიძლია მე მამაო რომ მივიღო მონაწილეობა ზეთის ხებაში, ზეთი ვიცხო და ყოველთვის უხსნით ხოლმე ჩვენ რა,
Сетис куртхевис საიდუმლო არის საიდუმლო, რომელიც მხოლოდ ეკლესიურად მცხოვრები ადამიანებისთვის არის განკუთვნილი. Და რატო? Ზოგადად ყველა საიდუმლო ასეა, მაგრამ ნუ ეხლა მესმის ხო ნათლობა ისეთია, რომ ჯერ არა ხარ თქვა სიტყვაზე ეკლესიური, მაგრამ შენ სურვილი გაქვს ამისი და იწყებ, მაგრამ როცა ეკლესიის, როცა სეთის კურთხევის საიდუმლოზე საუბარი, ხო ესეთ შემთხვევაში ნახეთ რა ხდება. Რა შემთხვევაში აქვს აზრი მონაწილეობა სამ საიდუმლოში, როცა შენ ისედაც ცხოვრობ უკვე ეკლესიური ცხოვრებით, როცა შენ ყავს სულიერი მოძღვარი, როცა შენ ზრუნავ შენ სულიერ განწმენდაზე, როცა შენ მუშაობ ყოველდღიურად შენს თავზე, ლოცულობ, ინანიებ ცოდვებს, გაქვს განცდა შენი ცოდვებისა, ნანობ ამ ყველაფერს, გწამს ამ საიდუმლო ცხოველს მყოფელობისა, რომ მას შეუძლია შენ ხორციელადაც განკურნოს, სულიერადაც განკურნოს, ხოლო და ესე შემთხვევაში აქვს აზრი. ერთხელ მაინც გულწრფელად უნდა ჰქონდეს ადამიანს ნათქვამი აღსარება, მონანიებული ცოდვები, შეიძლება ნაზიერები არ იყოს, მაგრამ აღსარება მაინც გულწრფელად უნდა ჰქონდეს, რომ აზრი ჰქონდეს ამ საიდუმლოში მონაწილეობას, იმიტომ რომ თუ შენ ჯერის ცოდვები არ მოგინანებია, რომელიც გახსოვს, რომელიც გაწუხებს, რა აზრი აქვს, რომ მიდიხარ და იღებ ამ საიდუმლოში მონაწილეობას, იმიტომ რომ ეს არის დავიწყებული ცოდვების მოსატევებელი. ანუ კიდე ერთ გამონაკლისაც უშვებთ ხოლმე რა, რომ აი შეიძლება აღსარებაც არ ქონდეს ნათქვამი ადამიანს, მაგრამ აი როგორ გითხრათ, ერთგვარად აი ვიყენებთ თითქოს აი როგორც მიზეზს საიმისოდ, რომ ადამიანს სურვილი გაუჩინოთ და დავაწყებინოთ ეკლესიური ცხოვრება, ესე დაშვებას ვაკეთებთ ხოლმე რა, რომ ვიღებთ ხოლმე პირობას ადამიანისაგან, რომ დაიწყებს ის აუცილებლად ეკლესიურ ცხოვრებას და აუცილებლად უახლოეს დღეებში იტყვის აღსარებას კულცველად და ესეთ შემთხვევაში ვაძლევთ ხოლმე უფლებას, რომ იყოს მონაწილეობა. ასევე ჩინება ხოლმე კითხვა, თუ რამდენჯერ შეიძლება, რომ ადამიანმა იცხოს ეთ, იმიტომ სხვადასხვა ტაძრებში სხვადასხვა დროს არის ხოლმე და შეუძლია თუ არა მომორწმუნე ადამიანს, რომ შეძლების დაგვარად ყველა ზეცითხებას დაესწროს. შეუძლია, შეუძლია საფუ უბრალოდ აქაც იგივე სიტყვა მე რა, რომ თუ სარწმუნოებით მიეხლები შეიძლება, იმიტომ რომ შინაარსიდან გამომდინარე ხარ, ჩვენ გავმარტეთ ხო, რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ ერთხელაც სამკურნალოა, მოდი ესე ვთქვა, სულიერი და ხორციელი რა, და ეხლა თუ შენ მკურნალობა გინდა, რატომაც არა, კაცო, ერთხელაც იმკურნალე, ორჯერაც იმკურნალე და ათჯერაც იმკურნალე, თუ შენ წვენით მიდიხარ და თუ ეხლა წვენით არ მიდიხარ, ეხლა ხანდახან ხუმრობთ ხოლმე ჩვენ, ხა თუ ჭრაჭუნობ, ეხლა მაშინ ეხლა აზრი არ აქვს ხო, ეხლა შეგიძლია რომ სახშიც აიღოს ზეთის ბოთლი და დაისხა თავზე, მაგრამ ეხლა თუ თქვა შენ მართლა წვენით მომდიხარ, ხო, მაშინ აქვს აზრი. Да могу я сесть сказать, что ту шен март ту шен ирцмена злиерия, შეიძლება სწორედ მერთმაც უკვე გიშველოს ისე როგორც საჭირო. ასე რომ ეს ხასიათიც არ უნდა გადაგივიდეს ეს რა, სადაც გაიგებ რუსეთ схემა დაბდა მიხვიდე და ზეთიცხო. სუდი ამაში არაფერი არ, თუ გირწმენით მიდიხარ, მაგრამ ხარისხს უნდა მივაქციოთ ყურადღება არა რაოდენობას, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიახ. დიდმარხვის ბოლო პერიოდზე მინდა გკითხოთ ნების კვირა. არასწორი მცდარი შეხედულებები გვაქვს ხოლმე საზოგადოებას ხშირ შემთხვევაში, როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორ ვიქცევით ამ პერიოდში. სინამდვილეში რა არის საჭირო იმისათვის, რომ სწორად ქრისტიანულად იცხოვროს ამ პერიოდში განსაკუთრებით მართლმადიდებელმა? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ნების შვიდეული არის ის კვირა, რომელიც არის კულმინაცია მთელი დიდი მარხვისა. ზოგადად დიდი მარხვა არის კულმინაცია მთელი ლიტურგიკული ცხოვრებისა. მთელი წლის განმავლობაში ეკლესია ემზადება სწორედ აი ამ მარხვისთვის. და ამ მარხვის უმთავრესი დღეები გახლავთ სწორედ ნებიშვიდეული, ანუ სწორედ ის დღეები, როდესაც ვემზადებით ჩვენ, რომ განვიცადოთ ქრისტესთან ერთად ის ტკივილები, რომელიც მან განიცადა ჩვენს გამო. ანუ ჩვენ ამით თითქოს რაღაცა მადლიერებას გამოხატავთ ჩვენთვის ჯვარცმული, ჩვენთვის ნატკენი ღმერთის მიმართ და კიდე გეუბნებით, რომ მთელი დასაწყისიდან მოყოლებული მოსამზადებელი პერიოდიდან მოყოლებული დიდი მარხვისა, მთელი დიდი მარხვის პერიოდი ემსახურება იმას, რომ ნების შვიდეულს ადამიანი შინაგანად სწორად შემზადებული შეხვდეს, რომ განიცადოს ეს ყველაფერი ჩვენ მემზადებით ქრისტეს ნებების განსაცდელად. რა თქმა უნდა, ეხლა ამის განცდა ეხლა ესე სრულად შეუძლებელია. მაგრამ ჩვენი შეძლების და გვარად, ხო,
აი რატომ არის რომ მარხულობ, რატომ არის რომ მონასტრებში მაგალითად ამ დროს შეიძლება დღეში ერთხელ ჭამდნენ, შეიძლება საერთოდაც არ ჭამდნენ მაგალითად ოთხ შაბათს პარასკევს და ისეთ დღეებში, ანუ მაქსიმალურად იწუხებს ადამიანის საკუთარ თავს, საკუთარ ხორცს, მაქსიმალურად ცდილობს რომ შეავიწროს საკუთარი თავი, მოითბინოს რაღაცა მისი ღმერთის გამო. იმიტომ რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ქრისტემ უზარმაზარი ტკივილები დაითვინა ჩვენს გამო, ქრისტემ თითოული ჩვენი ჩვენგანის გამო ეს ტკივილები, ეს ჯვარც მოიტვირთა. და ჩვენც ვცდილობთ რომ ღმერთს მადლობა გადაუხადოთ. მე ბევრჯერ მითქონს ხოლმე მორწმუნეებისთვის და ზოგადად ეკლესია ბევრჯერ ამბობს შეუძლებელია შენ არ ეცადო რომ განიცადო ქრისტეს უნებები ისე როგორც საჭიროა ჯერომად და განიცადო ქრისტეს აღდგომის სიხარული. ქრისტეს აღდგომის სიხარული მხოლოდ გასტრონომიულ სიხარულად დარჩება შენთვის, პასკის და კვერცხის და ჩაქაფულის სიხარულად დარჩება, თუ კი შენ ეს ვერ განიცად. თუ შენ ვერ იგრძენი რა მოხდა შენს გამო, პირადად შენს გამო, არა ზოგადად კაცობრიობის გამო, პირადად შენს გამო. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი არა, რომ ადამიანმა უნდა გაიაზროს, უნდა მიხვდეს, რომ ქრისტე პირადად მის გამო გაეკრა ჯვარზე, არა ზოგადად სამყაროს გამო. ზოგადად სამყაროს გამო ეს მხოლოდ ჩვენი თეორიული ცოდნა და აი როდესაც ჩვენ იქამდე ავმაღლდებით, რომ პირადად თითოული ჩვენგანის გამო იტვირთა ქრისტემ, ეს უზარმაზარი მსხვერპლი ვინ ხალხო ერთ დავფიქრდეთ, სამყაროს შემოქმედმა იტვირთა ეს ჩვენს გამო, გამკაცდა, ჩვენნაირი გახდა, ჩვენნაირად იცხოვრა, მოკვდავის სხეული შეიმუსა და განიცადა ყველანაირი ტკივილით სიკვდილის ჩათვლით, იმისთვის რომ ჩვენ გამოვეხსენით საუკუნო ცოდვის და ჯოჯოხეთის ტყვეობისაგან, იმისთვის რომ დაემარცხებინა მას სიკვდილით სიკვდილი. აი ამიტომ იტვირთა უფალმა ეს ყველაფერი. ამას რომ ადამიანი გაიაზრებს, რომ შენს გამო შემოქმედი მოკვდა, უკვდავი ღმერთი გახდა მოკვდავი შენს გამო და განიცადა სიკვდილი შენს გამო, რომ დაფიქრდე ადამიანი მართლა გაგიჟდები ღმერთს რა უნდა ჯვარზე, გამათრახებულს, ნაცემს, დასისხლიანებულს ღმერთს ჯვარზე რა უნდა, რა უნდა ღმერთ ჯოჯოხეთში, რომ დაფიქრდე ადამიანი მართლა გაგიჟდები. მაგრამ ეს არის სწორედ აი ენით გამოუთქმელი სიყვარული მისი. ამიტომაც არის პავლე მოციქული რო ბრძანებს რომ ესო სიგიჟეაო, ღმერთმა რო სიბრძნით ვერაფერი უშველაო, ან სოფელს და ვერაფერი შეესმინაო, ჯერი ჩინაო უფალმო ქადაგებით ამით სისულელისა და ცხონება ისოფლისა. მართლა სისულელია ჯვარცმული ღმერთი, სიგიჟია ჯვარცმული ღმერთი. ამ პარტაონი ადამიანის გონებაში ვერასოდეს ვერ ჩაეტევა ჯვარცმული ღმერთი. როგორ შეიძლება ღმერთი იყოს ჯვარცმული? ღმერთი მის ღმერთია, რომ მას უნდა მიაგებდეს პატივს და დიდებას ყველა ადამიანი, და ღმერთი დამცირებული და ადამიანების მიერ გაკიცხული, გამათრახებული, დასისხლიანებული და ჯვარზე სასიკვდილოდ განწირული, ეს წარმოუდგენელი რაღაც. მაგრამ ადამიანი რაც უფრო მეტად იზრდება სულიერად, მით უფრო და უფრო იმეცნებ აი ამ მისტერიას, რა მოხდა აი ამ საშინელ საიდუმლოს, რა მოხდა. და მოხდა ერთადერთი რამის გამო, ღმერთის წარმოუდგენელი ჩვენთვის გამოუთქმელი სიყვარულის გამო თითოული ჩვენგანის მიმართ. ამიტომ არის შემოძვირფასებო, რომ დიდი მარხვის აი ამ ვნების შვიდეულის თითოულ დღეს ეწოდება დიდი. დიახ. დიდი ორშაბათი, დიდი სამშაბათი, დიდი ოთხშაბათი, ჩვენ მოწმუნეები ვხდებით თანამონაწილე თითოული იმ დღისა. ჩვენ გადავდივართ 20 საუკუნის უკან და მოციქულებთან ერთად დავყვებით უფალს და ვცდილობთ განვიცადოთ ის დღეები. ჩვენ ხო ხვდებით ამ დროს, რომ ქრისტეს რამხელა განცდები აქვს ამ დროს ხო, იმიტომ რომ მოახლოვდა უკვე ეს დღეები და ჩვენ კარგად გვახსოვს. როდესაც გეთსიმანის ბაღში ლოცულობს უფალი, იმდენად ძლიერი იყო მისი განცდები, რომ ოფლის წვეთებთან ერთად სისხლის წვეთებიც კი გამოსდიოდა მასოს ხეობიდან. წარმოიდგინეთ ხოლმე რა განცდები უნდა ქონოდა მას.
მე ზოგიერთი მოწმისაგან მომისმენია ხოლმე, რომ კაცო ქრისტე შეეძლო ესო, ისო ღმერთი იყო, და მასო შეეძლო რომ გაეკეთებინა. მოწმისგან ამბობთ ხო? მოწმუნეებისგან მომისმენი. ჩვენ ერთი რამე გვაუწდება ჩემო ძვირფასებო, რომ ის კი ღმერთი იყო, მაგრამ ამავდროულად ადამიანიც იყო. ქრისტეს იპოსტასის დოგმატი სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ის არის სრული ღმერთი და სრული კაცი. სრული კაცი თავიდან ბოლომდე სწორედ მის ადამიანურ ბუნებას, ქრისტეს ადამიანურ ბუნებას ტკიოდა, ქრისტეს ადამიანურ ბუნებას შიოდა. ქრისტეს ადამიანური ბუნება განიცდიდა, სწორედ მას მოსდიოდა უფლი. სწორედ ქრისტეს ადამიანური ბუნების ამოძახილი იყო ის ყველაზე ტრაგიკული სიტყვები, რაც კი ოდესმე სამყაროს მოუსმენია, რომ ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, რაისათვის დამიტევებ მე? ეს ქრისტეს ადამიანური ბუნების ამოძახილი იყო. ხსნა სწორედ იმიტომ არის რეალური და იმიტომაც არის ეს ჩვენი ბედნიერება, რომ ქრისტემ თავისი ადამიანური ბუნები მართლა ბოლომდე განიცადა ეს ყველაფერი. აბა ღმერთი ყოვლად უნებელია. ღმერთი შეუძლებელია, რომ ვინმე რამე ავნოს უფალს. ესეთია საეკლესიო სწავლება და დოგმატური სწავლება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქრისტე განკაცდა, ყოვლადწმინდა სამების მეორე იპოსტასი განკაცდა, ის არასოდეს არ განშორებია ზეციური მამის საფტარს. ამავდროულად, იმიტომ რომ ღმერთს აქვს ეს თვისება, რომ ის ყოველგან არს და ყოველსავე ახავსებს. მაგრამ ამავდროულად მან შეიძინა სრულად ადამიანური ბუნება, ადამიანური ჰიპოსტასი. აი ეს უნდა განვიცადოთ, ჩვენ სწორედ ამას ვაკეთებთ ნებიშვიდეულის განმავლობაში, რომ ჩვენ თავდივართ მოციქულებთან ერთად, ქრისტესთან ერთად აი ამ ბოლო დღეებს განვიცდით მისას. რატომ? იმიტომ რომ ამ განცდების შემდეგ ვიგრძნოთ, თუ რამ ხელ არა მოხდა აი ჩვენ, რომ აღდგომის დღესასწაულს ვეძახით, რომ ეს არის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. რომ განვიცადოთ ეს რატომ არის ბრწყინვალე, რატომ ბრწყინავს ეს დღესასწაული. არა იმიტომ რომ ხსნილდება და შეგვიძლია რომ გემრიელი საჭმელები ჭამოთ, არამედ იმიტომ რომ ამ დროს უდიდესი სიხარული ეუწყა მთელ სამყაროს, რომ განთავისუფლდა ადამიანები, კაცობრიობა და არა მხოლოდ ის ადამიანები, ვინც ქრისტეს შემდეგ იყვნენ და მის დროს იყვნენ, არამედ ისინი, ვისაც კი ოდესმე უცხოვრია და უარსებია ცოდვის და ჯოჯოხეთის ბორკილებისაგან, სამუდამოდ დაიმსხვრა ჯოჯოხეთი, სამუდამოდ განადგურდა სიკვდილი. აი როგორი საოცარია აღდგომის ტროპარი, ქრისტე აღსდგა მკვდრეთით, სიკვდილითა, სიკვდილისა დამთრგუნველი. ეს საოცარი სიტყვები, აი მხოლოდ ეს რომ გაიაზროს ადამიანმა, უკვე მიხვდება რაზეა საუბარი, რომ სიკვდილით, ღმერთმა სიკვდილი დაამარცხა. ანუ იმით, რაც გახდა სასჯელი კაცობრიობისა ცოდვის გამო, ანუ სიკვდილი ხომ ეს არის, ხო? სიკვდილი მას შემდეგ შემოვიდა ადამიანის ბუნებაში და მის ცხოვრებაში, რაც ცოდვი დაზიანდა მისი ბუნება, ხო? აი სწორედ ეს სიკვდილი ღმერთმა თავისი სიკვდილით აქცია სიკვდილის დასასრულად. ძალიან დიდი მადლობა მამასაბა მობრძანებისა და საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით წარმატებებს გისურვებთ. შევახსენებ მაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე. სხვა სტუმრებთან ერთად. ხარ სათაშინა წმინდა იყავნ სახელი შენი
მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა, დაწმინდისა, სულისა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ძლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემო. რამე თუ ესერა ჭეშმა ერტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისა და დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდე სენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთის არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ ქთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწვევი. მაშინ შესწირნე საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაგნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. Oh,
ჩილებს ჯარი სპარტა და ვისთვის ხელობისთვის გარიდა ადილეონე ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. იჭებს შესანიშნავი ურთულეს სიმღერის შესრულებისთვის. ანსამბლის წარმომადგენლები გახდნენ საერთაშორისო მომღერლები, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მაყურებელს ნამდვილად სასიამოვნო ხანგები კიდევ მისცემს საშუალებას იმისა, რომ დღე წარმატებული ბედნიერი და ნაყოფიერი იყოს. ანსამბლი მძლევარი 30 წლისა საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ჯაზ კახიძის მუსიკალურ ცენტრში ანსამბლის კონცერტი გამართება. კონცერტის პროგრამაში წარმოდგენილი თუ რა იქნება და როგორ წარიმართება საღამო, ამის შესახებ გვესაუბრებიან სტუმრები: ანსამძლევარის ხელმძღვანელი კახა ონაშვილი და არჩილ როინიშვილი ლოტბარი. დილამშვიდობის, მადლობა ძმობა. მოგესალმები დილამშვიდობისთვის. კახა, სანამ დავიწყებდეთ უშუალოდ საუბარს, მინდა მოგილოცოთ ბატონ ტარიელს, ანსამბლის დამაარსებელს, ხელმძღვანელს. 76 წელი შეუსრულდა 20 აპრილს და ჩვენი გადაცემის საშუალებით ჩვენ ტელევიზიის გულშემატკივრები დარწმუნებული ვარ ჩვენთან ერთად დიდი სიყვარულით და პატივისცემით ულოცავენ ბატონ ტარიელს. ყოველთვის საუკეთესოს ჯანმრთელობას და ყველაფერს კარგს უსურვებთ დიდი სიყვარულით. რა შეეხება საღამოს, რომელიც გამართება, როგორც აღნიშნეთ, 30 წელი შეუსრულდა ანსამბლს და როგორ აღნიშნება ეს თარიღი? დიდი სამზადისია. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არ არის რაღაცა 2-3 თვის მომზადების პროცესი, მთელი წელი ამისთვის ვემზადებით. მოგჩაუხრელი შრომა, ყოველდღიური რეპეტიციები და ჩემ და სასიამოვნოდ გასაკვირად, ასე ვთქვათ, დაუღლელი შრომა არის ბიჭების მხრივ რა, იმიტომ რომ არ არის ადვილი რეპეტიციის თითოეულ ნიუანსში, თითოეულ სიღრმეებში შეხვიდე და თითოეული ეს სიზუსტე ინტონაციური ყოველდღიურად ასუფთავო და ყოველდღიურად იმუშაო ამ პატარა ფრაზებს. ასე რომ მე კიდევ ერთხელ ვამაყობ ჩემი ბიჭები და ჩემი გუნდის მომღერლებით. და აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას. საკმაოდ მასშტაბურია ღონისძიება, არის ორგანყოფილებიანი. პირველ ორგანყოფილებაში არის ქართულ უცხოური რეპერტუარი. პირველი განყოფილებაც შეგვიძლია ორად დავყოთ, იმიტომ პირველი განყოფილების პირველი ნაწილი არის ქართული კლასიკა, ქართული კლასიკური ნაწარმოებები, მეორე ნაწილი არის ევროპული, ამერიკული, აფრიკული,
სუ სხვა ამპლუაში წარსდგება უკვე მძლევარი ბიჭები, რომელიც ჩოხაში იზრდებიან და თავისთავად ფესვები და ძირი მაინც ჩვენი ქართულია. იქიდან რაღაცა გადახვევა ევროპულ მუსიკაზე და უცხოურ მუსიკაზე მათთვის ცოტა უცხო იყო, მაგრამ საინტერესო. ყოველდღიურად ითხოვენ საინტერესო ნაწარმოებების, ხო, ანუ მუსიკალურ ამპლუაში გადასვლას. ამიტომ საკმაოდ კარგად მოირგეს. მეორე განყოფილება უკვე თაობებია, პირველი, მეორე, მესამე თაობა, მეოთხე თაობა და იქაც შეგვიძლია ჩვენ გავყოთ ორად ხალხური სიმღერები და შემდეგ სიმღერები ცეკვებთან ერთად. ასე რომ ჩვენი ბიჭები ცეკვავენ კიდევაც. დიახ. ბატონ ხაი, ბიჭები მოზარდები არიან, აი მათ გარდა ვინც დღეს სტუდიაში არ არის, არის თუ არა რომელიმე დებიუტანტი, რომელიც პირველად წარდგება მაყურებლის წინაშე? მოგეხსენებათ, რომ ყოველ წელს მუტაციის პერიოდიდან გამომდინარე იცვლება თაობები. თუ გააკეთებ ამ ხელა პროგრამას და ააშენებ, ასე ვთქვათ, მრავალსართულია სახს, შემდეგი სექტემბრიდან ისევ საძირკველიდან იწყება მის აშენება და ამაზე მუშაობა. საკმაოდ რთულია, თუმცა საინტერესოა. ახალი სახეები, ახალი მომავალი ბავშვების ნაბიჯი, პირველი ნაბიჯი, ასე რომ ვთქვათ. ჩვენ ვზრდით 6 წლიდან და შემდეგ 10 წლიდან მათი გამოცდილება, სადღაც 100-ზე მეტი სიმღერას აგროვებენ რეპერტუარში და 10 წლიდან უკვე მუტაციის პერიოდამდე ვიყენებთ მათ შესაძლებლობას. პირველ მეორე ხმას გულისხმობთ, ორი შემდეგ უკვე სათანადოდ ბანში გადადიან, პირველიდან მეორეში, მეორედან ბანი და მიადვილებს ის გარემოება ჩვენ საქმეს. ბიჭებმა თავიდანვე იციან სამივე ხმა, თავიდანვე სწავლობენ და ჩვენთვის პრობლემა და მათთვის პრობლემას არ წარმოადგენს პირველიდან უცე მეორეში გადასვლა, მეორედან მესამეში გადასვლა, თუმცა გამოცდილება მაინც თავისაშვება და ახალი მოსული ბავშვების ახლიდან გასალაშინება, ასე რომ ვთქვა, და ფეხზე დაყენება საკმაოდ ბევრი ენერგია, ბევრი შრომა უნდა და კი, ეს ყველა ხმის ცოდნა რა თქმა უნდა იმ უდიდეს შედეგს იძლევა, რაც მანცამც აქვს ხომწლებია. რა თქმა უნდა, შედეგი არის და ამით ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ. მე ყოველთვის ვერიდები ხმამაღლა ამაზე საუბარს, თუმცა სმენელმა განსაჯოს. მე უბრალოდ ერთს ვიტყვი, რომ ჩემი ბიჭები ხარში მიდგანან და არა მარტო ბიჭები, მშობლები, რომ არა მშობლების ხარში დგომა ამის შეძლება საკმაოდ რთულია. და ვისარგებლებ თქვენი ეთერით, კიდევ ერთხელ მადლობას ვეთქვი ჯანსუღ კახიძის კულტურულ მუსიკალურ კულტურულ ცენტრს და ბატონ ვახტანგ კახიძეს ამ ხელშეწყობისთვის, ამ გვერდში დგომისთვის. ის საოცარი სცენა, საოცარი გარემო, რაც იქ არის, ეს საშუალებას გვაძლევს, რომ ის რეპერტუარი, რომელიც ჩვენ გვაქვს, აი ხელა დიდი ჯაჭვი და სადღაც 28 ნომერს, 28 მუსიკალურ ნომერს წარმოადგენთ მაყურებლის წინაშე, წარდგებით 28 ნომრით. აი ამაში ზუსტად ბატონ ვახტანგ კახიძის ხელშეწყობა არის და იმედს ვიტოვებთ, რომ მეტად საინტერესო, მეტად კარგი კონცერტი. როგორც ყოველთვის, როგორც შევია ანსამბლს. ხალხი სიყვარულიდან გამომდინარე ამას მეყოლებს ნამდვილად, რომ ანსამბლი ძლევარი ყოველთვის ინარჩუნებს იმ თამასას, რომელიც მოსდგამს, ასე ვთქვათ. არჩილ, როგორ მიმდინარეობს სარეპეტიციო პერიოდი, რა შეეხება თვითონ რეპერტუარს, 28 ნომრით წარსდგებით მაყურებლის წინაშე, ასე ვთქვათ, მუსიკალური ნომრით და რა სიახლეები არის? პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, ყოველდღე არის თითქმის რეპეტიციები, ძალიან დატვირთული, ძალიან შრომატევადი თავისთავად, მაგრამ ამასთან ერთად შემდგომ რასაც შრომა ბრუნდება, ასე ვთქვათ, მე და რასაც შედეგი შემდგომ შედეგს იძლევა, ეს ყველაფერი არის რამდენადაც დაღვინდინაც სასიამოვნო, იმიტომ რომ ბიჭების მართლა გულანთებული თვალები და თავისთავად ვინც გვერდით გვიდგას, ყველა შოვლებიდან ვორცკე წერენ ხამაც ახსენენ და ყველანი აბსოლუტურად ვინც არიან ჩართულები, ერთი სული აქვთ, ერთი მოლოდინი აქვთ ძალიან დიდი, რომ როდის იქნება ეს დღე, როცა ბიჭები გავლენ სცენაზე და ასიამოვნებენ, ასე ვთქვათ, მაყურებელს და მსმენელებს. და ჟანრულად ასე წერენ, რა თქმა უნდა, ხამაც აღნიშნა, არის საკმაოდ დატვირთული, არა მარტო ფოლკლორი, არამედ ქართული, უცხოური, ამერიკული თუ კლასიკა. კი, ბარბეშოპის სტილის რაღაც
ნაწარმო ვები ასევე რაღაც ცოტა მოძრაო ვები ჩევიტანით ცეკვის ელემენტები არამატო ქართულში არამედ უცხოურ ნაწარმო ვებებშიც და ამას ყველაფერს იხილავს მაყურებელი და ალბათ ისი ისინი გასჭია სემიშენ აი რაც შეეხება მძლევარის წევრობას ვის აქვს შესაძლებლობა რომ სრულფასოვანი წევრი გახდეს მძლევარის და ასაკიც ალბათ არის კონკრეტული ასაკი ალბათ სკოლის ასაკიდან 6 წლიდან შეიძლება ცოტა პატარაც იყოს თუმცა უკვე ძირითადად აი სექტემბერიდან იწყება ზოგადად ხო სწავლის პერიოდი როგორც სკოლაში ისე ჩვენთან თუმცა მანამდე მაისის დასაწყისში დაახლოებით მაისში უკვე იწყება სასექტემბროთ ახალი ჯგუფის შექმნა რომ მომზადდეს ის ბავშვი ანუ ახალ გარემოში სანამ ხდება პირდაპირ სექტემბერში რომ მოვიდეს მანამდეც ეძლევა საშუალება რომ რუსია საქმე რო გაიგოს და შემდგომ თავისთავად ამას წლები ჭირდება ამას ჭირდება რეპერტუარის შესწავლა თავისთავად სმენის განვითარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თავისთავად ხმებში შესწავლა და საკმაოდ შეუატევადი საქმე თუმცა შემდგომ მერე დაუფასდებათ ეს ყველაფერი ბავშვებს. დიახ, რთული ალბათ ხომ ბუნებრივია სიმღერის და ცეკვის ერთდროულად შესწავლა, ასე ვთქვათ, ხო, ეს რეპეტიციებზე სიმღერასაც ასრულებს ძლევარის წევრი თან ცეკოს კიდევაც ეს რთული პროცესია ალბათ. შესრულება იქნება ალბათ. რა თქმა უნდა. რთული, ადვილი არაფერი არა, თუმცა საინტერესოა ყოველი სიახლის მიტანა მომღერლებთან უფრო მეცი რთულეს ხედავდით ჩვენ აქამდე კლასიკური მანერით სიმღერას, იმიტომ რომ ხალხურ სხვა ბუნებრივობა ჭირდება, რა თქმა უნდა, კლასიკას სხვა მანერა ჭირდება. დიახ. რთულია ერთ კონცერტში იმღერო ორი განყოფილება, სადაც ორი რადიკალურად განსხვავებული სტილისტურად, მანერით სიმღერა, აი ამაზე გვიწევს ბევრი მუშაობა და შრომა. რამდენადაც მათ არ აქვთ მუსიკალური განათლება და არ მოდიან ესენი მუსიკალური სკოლებიდან და არც ნოტები იციან, ეს ყველაფერი არის შესწავლა მათი ყურის, მათი ნიჭის და ზეპირსიტყვიერების, ასე რომ ვთქვა, თავის ტექსტობრივი თუ მუსიკალური დატვირთვით. კახა, როგორ შეარჩიეთ ის მუსიკალური ნაწარმოებები, რომელთაც უნდა წარსდგეთ მაყურებლის წინაშე? ამ შემთხვევაში აქცენტი არის დასმული ჩემ შემთხვევაში უფრო უცხოური ჟანრის მუსიკაზე. უფრო მრავალფეროვანი გავხადეთ ამ თვალსაზრისით. ჩვენ 2015-18 წლებში სოლო კონცერტები ჩავატარეთ და იქ ასე ხაზგასმული კლასიკური ნაწარმოები, ხაზგასმით მინდა აი სუფთა კლასიკური ნაწარმოებები შევასრულე. უკვე მრავალი წელია ამაზე ვმუშაობ. ამჯერად უფრო სანახაობრივი გავხადეთ რა. უფრო უცხოური, ევროპული, თავისი მოძრაობი, თავისი აი არაბუნებრივი არის ბიჭებისთვის, იმიტომ ჩოხაში გამოჭიმული და რაღაცა ისეთ ყარად მდგარი, ეხლა უფრო ჰაეროვანი და მსუბუქი გავხადეთ პირველ განყოფილებაში, იმიტომ რომ მათთვის უჩვეულოა ეს ამპლუა, მაგრამ საინტერესო. აი ზუსტად ამაზე მოგვიწია ბევრი მუშაობა, კლასიკასთან ერთად მოძრაობა, მოძრაობასთან ერთად მე უკვე ხალხური სიმღერა და ხალხური სიმღერასთან უკვე ჩვენი ფესვი და ძირი, უკვე ცეკვის ელემენტები, იქ იქნება როგორც სვანური, როგორც აჭარული, აფხაზური ცეკვები და ეს ქმნის იმ მრავალფეროვნებას და ფერს იმ კონცერტის, რომელიც საინტერესო არის ჩემს აზრით. დიახ. და ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენ საიუბილეო კონცერტთან დაკავშირებით არის ის, რომ ბატონი ტარიელის ვარსკვლავი იხსნება და ასევე ანსამბლის თავად ძლევარის. ეს რა ემოციებთან არის თქვენთვის დაკავშირებული და რამდენად ელოდებოდით ამ დღეს? დიდი პასუხისგებლობა, უდიდესი, ბიჭებსაც დიდი მოლოდინი აქვს. მათი შრომა 30 წლის განმავლობაში და მათი თან ყოლათაობა იღებს იქ მონაწილეობას. ახლა ასე სრულად ვერ დავტევთ იმ სცენაზე, თუმცა ყველა იმ ზათარიან ჩემი უფროსი ბიჭების პირველი თაობის გვერდში დგომით იხსნება ეს ვარსკვლავი, რა თქმა უნდა, მადლობა გია ბაღაშვილის კულტურის პალატას, კულტურის სამინისტროს, მერიას, საკრებულოს, ყველა ვინც გვერდით გვიდგას და ნამდვილად დიდი მოლოდინია. იცით, ვარსკვლავი ასე თქვათ აღებული აი რაღაც ჯილდოთ რაღაც ემოციას იმდენად არის, რომ რამდენადაც ჩვენი შრომა და ჩვენი შრომის სცენაზე გამოტანა და მაყურებლის ბედნიერი სახეები. ჩვენ თუ ვიმსახურებთ იმას, რომ მაყურებელმა ტაში დაგვიკრას და მადლობა გვითხრას, ამაზე დიდი ბედნიერება და ამაზე დიდი ვარსკვლავი არ არსებობს. და რაღაცა გახსნა ვარსკვლავის ეს მხოლოდ ერთ ნიშნად და ერთ რაღაც ცალკე აღებული არ განვიხილავთ. ჩვენ
განვიხილავთ შრომას, იქ ჩადებული, ეს ქნება ვარსკვლავი თუ ეს ქნება რამე მადლობის, თუნდაც სიგელი და წერილი, ეს არის ჩვენთვის უკვე ბედნიერება და გამარჯვება. მთავარია ჩვენ გავიტანოთ ის ხარისხი, რასაც ამდენი წლების განმავლობაში ვშრომობ და ვემზადებით. დანარჩენი განსაჯოს მაყურებელმა და მსმენელმა. დიახ. არჩილ, როგორც ითქვა, უცხოური მუსიკალური ნაწარმოებები შესრულდება და თავთან დამუშავების პროცესიც რომ ვისაუბროთ, როგორც კახამახსენა და ალბათ ასეც არის, რომ საკმაოდ რთულია გადაეწყო ერთი მუსიკალური მიმდინარეობიდან და ჟანრიდან მეორე მუსიკალური მიმდინარეობაზე. აბსოლუტურად განსხვავებულია მით უმეტეს ხო ხალხური ნაწარმოებები და შემდგომ უკვე ის თუ რაც უნდა შეესრულონ მაყურებლის წინაშე და მსმენელის წინაშე ძლევარის წარმომადგენლებმა და ანსამბლის წევრებმა. კი, ზოგადად ქართული ძირი იწყება ფოლკლორიდან, რა თქმა უნდა, ის გენებიდან გამომდინარე, ანბანიდანაც გამომდინარე რაღაც ისეთი სპეციფიკური ენა არის ქართული და ცოტა რთულია უცხოური, ასე თქვა, ზუსტი ისე ტერმინოლოგიით თქმა სიტყვებისას იმის, თუმცა იძლევა იმის საშუალებას ბიჭები, რომ მაინც ზოგ მაინც ის თუ არ იცის, მაინც ყველანაირად ცდილობენ, რომ მოარგონან, ან თუნდაც პირის აპარატი, ტემბრები, ეს ყველაფერი განსხვავებული არის და ქართულ ფოლკლორს ახლა სხვანაირი ვოკალი ჭირდება, საგუნდო და ასე თქვა უცხოურ სხვადასხვა ჟანრის სიმებს სხვანაირი ჭირდება და შესაბამისად ამაზე საკმაოდ საინტერესოც არის ეს აქ მუშაობა, რამდენადაც რთული და სამუშაო რთული და ძნელია, თავისთავად საინტერესო არის, იმიტომ რომ მე თვითონ ჩვენც ძიებაში ვართ, ასე ვთქვათ, და ჩვენც რაღაც-რაღაცას იქიდან მომენტებს ვიჭერთ, რომ ალბათ რა თქმა უნდა კახას დამსახურება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ წლების წინ როგორც გითხით, უფრო ალბათ პირველი ის იყო თავისთავად, ეხლაც არის ფოლკლორი, თუმცა 2015 წლიდან გაჩნდა ეს იდეა და ნენელა უფრო წამოვიდა და დაღვინდა, ასე თქვა, და ნენელა ვცდილობთ, რომ განვაახლოთ და რაღაც ახალ-ახალი შევმატოთ და საინტერესო იყოს არა მარტო ჩვენთვის, არამედ მსმენელებისთვისაც, მაყურებლებისთვისაც, ვიჭებისთვისაც, რომ რაღაც ახალ-ახალი ძიებაში ზოგადად მეორე უფრო საინტერესო და უფრო ფართო გავხადოთ ჩვენი რეპერტუარი. დიდი მადლობა. შევახსენოთ კიდევ ერთხელ, როდის და სად რა იმართება კონცერტი. ჯანსუ კახიძის მუსიკალურ-კულტურულ ცენტრში გამართება 28 და 30 აპრილს. 28-ში იყო დაგეგმილი ერთი დღე, თუმცა მოხდა ისე, რომ სადაც 15 წუთში ბილეთი აღარ იყო და მაყურებლის თხოვნით დავამატეთ 30 აპრილს. ძალიან კარგი, დიდი შესაძლებლობა, კარგი შანსი აქვთ მაყურებლებს, რომ კიდევ ერთხელ იხილონ და მოახერხონ ამ კონცერტზე მოსვლა. წარმატებებს გისურვებთ და გილოცავთ ამ საიუბილეოს. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებები. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ სტუდიის სტუმრები გახდნენ ანსამბლ ძლევარის ხელმძღვანელი კახა უნაშვილი და არჩილ როინიშვილი ლოტვარი და რა თქმა უნდა ანსამბლ ძლევარის წარმომადგენლები, რომლებაც არაჩვეულებრივად შეგვსრულეს მუსიკალური ნომერი. მცირე ვიდეო როლის შემდეგ მომდევნო სტუმართან ერთად დაბრუნდებით სტუდიაში.
დაუბრუნდით ეთერში სტუმართან ერთად 22 აპრილის დედამიწის საერთაშორისო დღეა. თემაზე უფრო კონკრეტულად დეტალურად ისაუბრებს ჩვენი სტუდიის სტუმარი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი ზურაბ ლაოშვილი. გილოჩვიდობისა ბატონო ზურაბ, გილოცავთ დღევანდელ დღეს და დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს და ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა. ის დღეა, რატომ აღინიშნება ხოლმე ვიდრე დაიწყებდეთ საუბარს? დაგასწრებთ და ვიკითხავ, რატომ აღინიშნება დღევანდელ დღეს 22 აპრილს დედამიწის საერთაშორისო დღე და როგორ აღინიშნება ის ზოგადად სოფლის მასშტაბით და შენ რო უფრო კონკრეტულად საქართველოს როგორ აღინიშნება, ამაზეც რა თქმა უნდა ამ თემასაც შევეხებით და განვიხილოთ. ხო, ზოგადად ითვლება, რომ დედამიწის დღე ეს არის ყველაზე ესეთი ჰუმანური და სასარგებლო დღესასწაული. დიახ. ნუ ეს ის დღესასწაულია, რომელიც ალბათ სოფლიოს ყველა ქვეყანაში განსაკუთრებულად აღინიშნებოდეს და ბევრ ქვეყანაში აღინიშნება კიდევაც. მას თავის ისტორია აქვს დასაპირველია. ეს ხდება 1970 წელს, როდესაც გაეროს ერთ-ერთ მორიქს ხდომაზე გამოდის ვინმე ჯონ მამკონელი და ის მოუწოდებს სოფლიო საზოგადოებას, რომ შეიქმნას მშვიდობისა და დედამიწის დღე. აი ესეთი ხატოვნად თუ თქვა, დედამიწის მოფერების დღე. ეს იდეა ხალისით მიიღო გაერომ და ამ ადამიანმა ჩვენ შემოგვთავაზა, რომ ეს ყოფილიყო 1970 წლის 21 მარტი. ეს არის გაზაფხულის დაწყების თარიღი. აღმოსავლური კალენდრით ახალი წელი. მაგრამ მოგვიანებით სენატორმა, ეს არის ჰეიჰარდ ნელსონი, შემოგვთავაზა, რომ ეს დღე ყოფილიყო 22 აპრილი. მან მოუწოდა ამერიკელებს, რომ გამოსულიყვნენ და პროტესტი გამოეხატათ ყველაფერი იმისადმი, რაც დედამიწას აზიანებს და 20 მილიონი ადამიანი გამოვიდა ამ მოწოდების საფუძველზე, სწორედ ეს ხდება 22 აპრილს და ეს დღე 1970 წლის 22 აპრილი ოფიციალურად გაეროს მიერ მიღებული იქნა დედამიწის დღეთ. ამ დღის აღნიშნას ხელი მოაწერა მსოფლიოს 193-მა ქვეყანამ. დღეს 203 ქვეყანა აღნიშნავს სხვადასხვა ღონისძიებებით ამ დღეს. მას შეიძლება გახლავთ სხვადასხვა ფესტივალები, კინოჩვენებები, ღონისძიებები, დასუფთავება, საპროტესტო აქციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საქართველოს ეს დღე 1990 წლიდან აღინიშნება წვანეთა პარტიის ორგანიზაციის თაოსნობით. და ნუ ახაც ესეთი მასშტაბური არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყოველწლიურად რაღაცა დონეზე ღონისძიებები ტარდება. რა ღონისძიებები ტარდება ხოლმე? ნუ ჩვენთან განსაკუთრებით ძირითადად ეს არის უფრო დასუფთავების ღონისძიებები, ხე, ხის დარგვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუმცა ხეების დარგვასთან დაკავშირებით მე უფრო ის მოგახსენებთ მას გარკვეული პრობლემებიც ახლავს. თუმცა კი მე ვთვლი, რომ საქართველოში ამ დღესთან დაკავშირებით უფრო მეტის გაკეთება შეიძლება უნდა გაკეთდეს. მნიშვნელობა არ აქვს ჩვენ რა პოლიტიკურ გემოვნების ვართ, რა პარტიას ვეკუთვნით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რა პროფესიის ვართ. დედამიწა ყოველას საზრუნავია, ასე ვთქვათ და ზოგადად ბუნება მზე ყველამ უნდა იზრუნოს. ეს არის საკითხია, სადაც ყველა უნდა იყოს სოლიდარობები და ერთიანები. იმიტომ რომ მნიშვნელობა აქვს ომში ვინ გაიმარჯოს, რომელი პოლიტიკური პარტიას ავირჩევთ, ყველაფერი განზა დაგრჩება, თუკი დაუშვათ ასე გაგრძელდება დედამიწის მდგომარეობა. სხვა შორის ცოტა შორიდან ვიტყვი ერთ საკითხს. ეს არის 2010 წელი, როდესაც ტელე ინტერვიუს მოუსმინე ცნობილი გერმანელი ეკოლოგი გახლდათ ასეთი ჰანს ჰოფელი, რომელმა ძალიან კარგად დახატა ეს სურათი და მან თქვა, რომ კაცობრიობა დედამიწას ეპყრობა როგორც ცუდი ზნის ყმაწვილი, რომელიც ჭარბად იღებს ნარკოტიკებს, ალკოჰოლურ სასმელებს და ღამეებს ათენს და არ უფრთხილდება საკუთარ ჯანმრთელობას. აი ესე ჩვენ 1000-ლეულები ვეპყრობოდი დედამიწას და აი ახლა ბოლო პერიოდში ცოტა გამოფხიზლით. ანუ ჩვენ გამოვედით სიყმაწვილის ასაკიდან და შევედით იმასაკში, როცა ჩვენს ჯანმრთელობაზე დავფიქრდით. გვიან ხო არ არის, თუმცა, მაგრამ მაინც ხო დავფიქრდით. და ეს თემა განსაკუთრებით გააქტიურდა გასული საუკუნის 60-იან წლების დასაწყისში. უბრალოდ დასასრულს, როდესაც 1968 წელს რომში შეიკრიბა რომის კლუბი. აქ შეიკრიბნენ სოფლიოში ცნობილი მეცნიერები, საზოგადო და პოლიტიკური მოღვაწეები და თქვენს მოდი ნახოთ დედამიწა რა მდგომარეობაში. ყველა საკითხს შეეხნენ, მაგრამ განსაკუთრებული აქცენტები იყო ხაზგასმული დედამიწის ეკოლოგიურ მდგომარეობაზე. აი მაშინ პირველი განგაშის ზარი შემოკრეს
და ამის მერე გახდა პოპულარული, თქვა, ძალიან თამოძრაობები, ეკოლოგიის თემები და ასე შემდეგ. ბატონ ზორ, როგორ ჩამოყალიბდა, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელო, თუ როგორ უნდა მივხედოთ დედამიწას, ბუნებას, გარემოს, საინტერესოა თუ რა პუნქტები შედის ამ მოცემულ სახელმძღვანელოში, ასე ვთქვათ, რომლის შესახებაც, როგორც თქვენ წანეთ, არაერთი მეცნიერი მუშაობდა წლების განმავლობაში და მუშაობენ დღესაც, რომ გარკვეული ღონისძიებები გატარდეს და გაუფრთხილდეთ მაქსიმალურად დედამიწას და ნაკლები ზიანი მივაყენოთ. დიახ, ნუ მას შემდეგ, რაც ხა რომის კლუბის შეკრების შემდეგ ეს თემები ძალიან გააქტიურდა, აქ ცალკეული ქვეყნები განსაკუთრებით აქტიურობენ, ცალკეული ჯგუფები, მოგეხსენება თუ ძალიან ბევრი გარემოსდაცვითი ორგანიზაციები არსებობს, თქვა გრინფისიდან დაწყებული WWF-ი და ასე შემდეგ და შემდეგ, რომელსაც კონკრეტული მიზნები და ამოცანები აქვს და მთელი მსოფლიოს მასშტაბით ისინი მუშაობენ, ფინანსებს ხარჯავენ, ფინანსების მოზიდვა ხდება და ასე შემდეგ და საქართველოსაც არაერთი ესეთი ორგანიზაცია მუშაობს და საქმიანობს. და რა თქმა უნდა, ბევრი ლიტერატურა შეიქმნა, არსებობს სახელმძღვანელოები სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა ადამიანამდე რომ ვიტანოთ ეს თემა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პროპაგანდას და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სასკოლო მეხებიდან მოქალაქეთა აღზრდას. თქვენ სახელმძღვანელოები წარმოადგენთ დღეს მართალია მცირე რაოდენობა იმისა თუ რაც ახამდე შექმნილი არის თქვენს მიერ. რომელი კლასის წიგნი არის წარმოდგენილი და რა არის მასში თავმოყრილი? ეხლა სანამ უშუალო სახელმძღვანელოებზე გადავალთ, გეტყვით რომ დღეს მე აკადემიად ვარ უნივერსიტეტში ლექციებზე. მე ესე დღეს მე მოვედი სპორტულად ჩაცმული, ან ჩემი სოციალური სტატუსი და ჩაცმა სრულიად ასთანელია ერთმანეთთან და საგანგებოდ გავაკეთე იმდანაც მე ჩემი ჩაცმით სოლიდარობას უცხადებ იმ ტენდენციას, რომელიც რამდენიმე წლის წინ გაჩნდა ევროპაში და ისინი გეუბნებიან, რომ ჩვენ მოდი ვიაროთ დაკოჭული ტანსაცმლით, ვიდრე გამოვიყენოთ უთო, რომელსაც ძალიან დიდი როლი აქვს. არ გამოვიყენოთ უთო. არ გამოვიყენოთ უთო. და კარგი მითხარით. დიახ და ამასაც უყვებით რომ ჩვენს მე ზუსტად ასე ვიჯექით ჩემს დაბადების დღეზე, როდესაც ჩემი სტუდენტები მოვიდნენ ჩემთან და წვეულებაზე ასე ვისხედით და მე ხაზგასმით აღნიშნავ ამას, რომ ჩვენ მეტი პატივი უნდა ცეთ დედამიწას და არა ჩვენ გარეგნობას და ფორმას, ხო? მოდი ესე ვიაროთ ასეთი ჯინსებით, სპორტულად, მაგრამ ჩვენი წვლილი შევიტანოთ იმაში, რასაც ქვია დაუშვათ გლობალური დათბობის ტენდენციების შემცირება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი, ნახეთ რა ხდება. თუ ჩვენ გვაქვს საშუალება სხვადასხვა საგნებით მოსწავლეებს მივაწოდოთ ეს თემა ხაზე გაუსვათ, სხვა შორის მათ შორის ლიტერატურითაც შეიძლება, ხო, ამის გარდა მაგალითად ხმელი წიფელი, შვილისნუყრის ნაამბობი, ხო, მოძველებული თემებია, მაგრამ უამრავი ახალი გაჩნდა და ჩვენ გუნდთან ერთად გამოცხადებულ კლიოსთან ერთად თქვი ბევრი წლებია ვქმნით სასკოლო გეოგრაფიის სახელმძღვანელოებს, ორი აგერე გვაქვს წარმოდგენილი და მესამე ეკრანზე არის მე-11 კლასის გეოგრაფიის სახელმძღვანელოს ამონარიდები, ეს არის მე-10 კლასის პირველი და მეორე ნაწილი. არ არსებობს თემა, ეს იქნება პოლიტიკა, ეკონომიკა, დემოგრაფია, რომელიც საბოლოო ჯამში ირიბა თუ პირდაპირ არ იყოს დაკავშირებული დედამიწის პრობლემებთან. ეს უნდა გავითავისოთ. აი, კათრი ვხედავთ თქვენს შექმნილ სახელმძღვანელოს, ეს არის მე-11 კლასის. ეს არის მე-11 კლასის სახელმძღვანელო, სადაც ჩვენ ჭარბა გვაქვს სწორედ ის პრობლემები, რომელიც სხვადასხვა ვარიაციებით ვლინდება, ეს არის ზოგადად კლიმატის გლობალური ცვლილება, ეს არის მყინვარების კატასტროფული დნობა, ეს არის წყლის, ჰაერის, ნიადაგის კატასტროფული გაჭუჭყიანება, როგორც გლობალური, ისე რეგიონალური დონეებზე. და ეს პრობლემა საქართველოსაც აწუხებს თავის ხადია. ერთი ის არის, რომ ზოგიერთ ქვეყანაში, აი ამის კლასიკური მაგალითი არის ფინეთი, სადაც აი საბავშვო ბაღის დონიდან ამ ყველაფერს ასწავლია საგულდაგულოდ. და ჩვენ ზოგან ვახსენეთ ხის დარგვა. მე შეიძლება ბევრი ხედ დავრგო, მაგრამ პირიქით ზიანი მევყენა ბუნებას. აი რა იგულისხმება ზიანის მიყენებაში საინტერესო? საქმე ის არის, რომ ხე ზოგადად ეს უნიკალური ეკოსისტემა გახლავთ, ერთი ხეც კი ეკოსისტემა არის და მას თავისი თქვა ფილოსოფია აქვს, ჩვენ უბრალოდ უნდა ვიცოდეთ და ბუნება ამას თვითონ ალაგებს. მილიონი წლების განმავლობაში თვითონ ალაგებდა ეკოსისტემებს თვითონ ქმნიდა. მაგრამ მე ახლა ისეთ რა, თქვა იეფათ ვიშოვე რაღაცა ხე და წავეღე და დავრგე ჩემს კორპუსის წინ, ეს არ არის, იმიტომ რომ აი ამ თანაცხოვრების სისტემაში თვითოული ხის ფუნქცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის შეიძლება კონფლიქტში მოვიდეს, დიახ, რაღაცა ხეა თავისი ჯიშით, სახეობით შეიძლება მოვიდეს კონფლიქტში.
ჩვენ მაგალითად ძალიან კარგი მე მომწონს, როცა აღმაშენებელში, აღმაშენებელის პროსპექტზე ის დიდი ძველი ჭადრები ამოიღეს და ესეთი ძალიან ლამაზი დეკორატიული ხეები დარგეს და არქიტექტურულ იერსახე ძალიან უხდება. მაგრამ მე არ ვიცი ეს რამდენად კარგი არის იმ ეკოსისტემისთვის ზოგადად. ხო, ეს არავის არ შეუსწავლია, უბრალოდ ლამაზი იყო და დარგეს და მხატვრულ არქიტექტურულ კომპოზიციაში ძალიან კარგად ჩაჯდა, თუმცა ბუნების ჰარმონია დაარღვია თუ გააუმჯობესა, ამაზე რავინ არ ფიქრობს. ამიტომაც ხის დარგვა ესე მარტივად არ არის. ჩვენ მოსწავლეებს უნდა ვასწავლოთ. აი მაგალითად მე, როდესაც ვიყავი მოსწავლე, მაშინ საბჭოთა პერიოდში, ეგრეთ წოდებული შაბათობების ხარჯზე ჩვენ დავდიოდით და დავყავდით და გვარგევინებდით. არ მოგწონდა ჩვენ, იმიტომ რომ ძალდატანებითი თემა იყო, ხო? ჩვენ მოსწავლეებს უნდა ვასწავლოთ ხის დარგვის სიყვარული. თვითონ და მივიდეს ამ მნიშვნელოვანი რატომ არის და გარდა ამისა ჩვენი მწვანეები მხოლოდ პროტესტს გამოთქვამენ რომ კორპუსი არავაშენოთ ხის დარგვის ხარჯზე მაგრამ ჩვენი მწვანეები არ მეცადინეობენ იმ იმართულებით რომ ისწავლონ როგორ უნდა დარგონ ხე სად უნდა დარგონ ხე როგორ უნდა ასე ვთქვათ გააშენოს ყველაფერი და მაქსიმალურად მეცნიერულ დონეზე იყოს ეს ყველაფერი გააზრებული. ბატონო ზურაბ, თქვენ ახსენეთ სხვადასხვა ღონისძიება, რომელიც ჩვენ ქვეყნის მასშტაბით უნდა ჩატარდეს. რა ღონისძიებებზია კონკრეტულად საუბარი? შეგვიძლია თუ არა მაგალითის მოყვანა, რომ ეს დღე, ამ დღეს შევხვდეთ შესაბამისად. აი, რაც შეიძლება მეტი აქტიობა ბუნებასთან. ნახეთ, რა ხდება, ჩვენ ვსაუბრობთ დედამიწის დღეზე და უმეტესობა ჩვენთაგანი ვართ ტელევიზორთან, მობილურთან, კომპიუტერთან. და ნაკლებად დავდივართ ღია გარემოში. ეს ოცოცხალი კონტაქტი ძალიან მნიშვნელოვანია. მე ხშირად დამყავს სტუდენტები, უშინაც ვიყავით გასული და მნიშვნელობა არ აქვს რა პროფესიის იქნება ხვალის მოსწავლე. მომღერალი, მათემატიკოსი თუ ის. ჩვენ ყველა დედამიწის შვილები ვარ და ჩვენ წვლილი შევიტავთ. აი მათემატიკოსი, რომელმაც შეიძლება ისეთი ალგორითმი შეიმუშაოს, რომ გააუმჯობესოს გლობალურად დედამიწის მდგომარეობა, ხო? რო ჩვენ ბრავლდებით და დედამიწის სასიცოცხლო სივრცე მცირდება, ამიტომაც ახალ-ახალი ტექნოლოგიებია, ბიოტექნოლოგიებია საჭირო და მაგალითად ხელოვანი, კინოხელოვანი რომელიც გუშინ მოსწავლე იყო და დღეს ქნის ფილმს, მას შეუძლია დიდი როლი ითამაშოს. მაგალითად ავატარი არის ძალიან კარგი ფილმი, შექმნილი სწორედ ამაზონის ჯუნგლების პრობლემასთან დაკავშირებით. ასეთი ბევრი მულტფილმებიც არის. არაჩვეულებრივი ფილმია ექიმბაში ქვია ასეთი ფილმი არის, სადაც შონ კონერი თამაშობს, რომელიც ისევ და ისევ ამაზონის ჯუნგლების პრობლემას ეხება. მოკლედ ჩვენ ყველა მიმართულებით უნდა ვიმოქმედოთ. დიახ. ბატონო ზურაბ, თქვენ ძალიან თრომ სტუდენტებთან ერთად იყავით სწორედ გუშინ გასულები, ხო, ასე ვთქვათ, ბუნების წიაღში და სტუდენტების დამოკიდებულება როგორია მოსწავლეებთან შეხვედრის დროს, ვთქვათ, აი რაზე ამახვილებენ ყურადღებას, როგორი არის მათი დამოკიდებულება, მათი ხედვა სამომავლოდ, როგორ შეუძლიათ რომ შეცვალონ უკეთესობისკენ ბუნების მიმართ, დედამიწის მიმართ დამოკიდებულება და უფრო მეტად გააჯანსაღონ გარემო. მეdrome მიdrome აქვს ალბათ ხო მაგრამ ხო სხვა შეს არის ძალიან კარგი თავობა მოდის ერთი ცუდი რამე უნდა მაინც უნდა თქვა რომ უმეტესობა პასიური არის ხო ახლა ეს გასვლები არის ნებაყოფილობითი ჩვენ ეს ახლა ოფიციალური მეში არ გვაქვს ჩადებული თუმცა კარგი იქნებოდა მაგრამ ეს ისე უნდა იყოს აი ხალისით თავის ინიციატივით და ჩემს გარეშეც ხალხმა უნდა იაროს ვისთანაც მოურთიერთობა მაქვს ჩვენი ამოცანა არის რომ ახლოს მივიყავთ ბუნებასთან და სხვა შორის კიდევ ერთი ცუდი ტენდენცია ჩვენს ქვეყანაში არის რომ ღმერთმა როგორი ლამაზი ქვეყანა მოგცა სოფლიოში არ არსებობს ცუდი ბუნება და ცუდი ქვეყანა. ისეთივე ლამაზია ალჟირი, ნამიბია, რომელიც თვლიანთ უდაბნო არის, მაგრამ არაჩვეულებრივი. ანუ ჩვენ ვისწავლოთ აღქმა, დედამიწის აღქმა, რომ ჩვენი ასე ვთქვათ, ბორჯომის ტყეები ლამაზი კი არის, მაგრამ არანაკლებ ლამაზი არის ნამიბიის ხრიოკი უდაბნო. თუ აი ამ ცნობიერებამდე მივალ და სხვა შორის წინა გასვლა, წინა კვირას სწორედ კასპის დასავლეთით სრულიად ასე ვთქვათ, აი ბედლენდური რელიეფია და ხრიოკია. ხო, იქ ბერგან ხეც კი არ არის და ბუჩქი არის რაღაცა. მე საგანგებოდ წავიყვანე ტურიზმის სპეციალისტის სტუდენტები, იქ დაგრო სტუდენტები, რომ მეჩვენებინა რომ ლამაზი მარტო წვანი არ არის. ლამაზი შეიძლება იყოს ისიც და პირიქით იმას მეტი მოფრთხილება და ყურადღება ჭირდება. და იმდენად გონიერი ახალგაზრდობა რომ დაუშვა თუ შენ ამის ინიცირებას უკეთებ და მიყავს ბუნებასთან, სადაც შეიძლება ბევრი თამაშები მოიგონო, რაღაცა აქცენტები გაამახვილო, მათ შორის სიმღერით, მათ შორის რაღაცა თემებით. ბევრი თემა შეიძლება მოიფიქრო და სამშობლოს სადგზელოში ჩადო ისეთი რაღაცები, რომელიც გლობალური დედამიწის თემებით იყოს გაშღენთილი. ეს ცალკე ოსტატობა.
და თუ ახალგაზრდებს სწორად მივაწვდით, მათ მერ შეუძლიათ ეს თემები განავითაროთ და განავრცოთ. და ახლა ერთობით ყველა შევძლოთ. ერთობით ყველა შევძლოთ ამ პრობლემებს. დედამისად მართლა ცუდ დღეშია და ყველა უნდა ვიზრუნოთ ამასთან დაკავშირებით. წარმატებებს გისურვებთ და გილოცოთ კიდევ ერთხელ დედამისის საშუალებით. დღეს მადლობა ბრძანებით. უკეთეს დედამისას გისურვებთ და თქვენც ასევე დიდი მადლობა. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი ზურაბ ლავაშვილი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. მცირე ვიდეო როგორი შემდგომ კვადაგებრუნდებით გადაცემის ბოლოს სტუმართან ერთად დაგვეუბნებით.
დაბრუნდით გადაცემის ბოლოს სტუმართან ერთად, შემოგვერთდა საპატრიარქოს ფონდის გამწვანე საქართველოს აღმასრულებელი მდივანი ბატონ გოჩა არონიშიძე. დილო მშვიდობის, ბატონ გოჩა, მადლობა მოგახსენებთ მობრძანებისთვის. სანამ მუშაობთ მწვანე ღონისძიებებისა და მზის მოვლის კულტურაზე ვისაუბრებდეთ, თავად ფონდის შესახებ ვისაუბროთ, თუ რა პროექტები განხორციელდა. ჩვენ გადაცემის წინა სტუმარი სწორედ საუბრობდა იმაზე, რომ 22 აპრილი დედამიწის დღე არის და თუ როგორ უნდა მოუფრთხილდეთ, რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ბუნებას და დედამიწას ადამიანის ცხოვრებაში და რამდენად მნიშვნელოვანი არის ის ღონისძიებები, რომელიც უნდა გატარდეს ადამიანების მხრიდან, რომ უფრო და უფრო უკეთესი გარემო პირობები შეიქმნას და უფრო მეტად მოუფრთხილდეთ ჩვენს ბუნებას. რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ ამის შესახებ და ვიწყოთ საუბარი, რომ ადამიანმა ისწავლოს სწორი ზრუნვა გარემოზე. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. მივიწყებით თქვენს მაყურებელს. დიახ, დღეს ახლა დედამიწის დღე, რომელიც დაწესდა იმიტომ, რომ მოსახლეობა შეექმნა პრობლემები საარსებო გარემოსთან დაკავშირებით და ეს საერთაშორისო დღე ახლა დაწესებული ეკოლოგების მიერ, რომ ხალხმა მოსახლეობამ იზრუნოს თავის საარსებო გარემოსთან დაკავშირებით. ეს ეხება როგორც ბუნებას, ასევე ურბანულ სივრცეებს. იმიტომ რომ დღეს მოგცემათ დაბინძურებულია ძალიან და დიდი პრობლემები არსებობს ეკოლოგიური ბუნებაში. დაბინძურებულია ჰაერი, ჟანგბადი, გამონაბოლქვები არის მანქანის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და აქედან გამომდინარე საჭირო არის, გავრცელებული არის დაავადებები, პანდემიები, მოიხსენებათ ყველაფერი, ხო ეს ერთობლიობაში თავს იყრის ისეთ ადამიანის გარემოზე და საარსებო პირობებზე და რომ ეს იყოს ერთობლივის რუნის საგანი, ამიტომაც დაწესდა ეს დღე, რომ უფრო ადამიანი მიუდგეს, მოსახლეობა მიუდგეს, უფრო მეტი თვით შეგნებით ამას და იზრუნოს თავისი გარემოს გაუმჯობესებაზე. ეს გამოიხატება როგორც ავწანების გონეზებით, გამოიხატება თავისი ხეების დაარგვით, თავის დარგული ხეების მონახულებით, მისი მოვლა პატრონობით, ასევე იმ ტერიტორიების მოვლით, რომლებიც დაბინძურებულია და ეს მართლა მნიშვნელოვანი პრობლემა არის, ეს კულტურის ამბავი ელემენტარული, რომ ჩვენ არ დავაბინძურდოთ ჩვენი საარსებო გარემო, არ დამდენი არის დაბინძურებული იმასე და ამიტომ ხდება ერთი გასვლითი ღონისძიებები ბუნებაში, იქ დასუფთაება როგორც ქალაქში, ასევე რეგიონებში. ჩვენ თვითონ ასე ვქონია ასე ჩვენს ფონდს ესეთი ღონისძიებები, არაერთი, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, სადაც საერთოდ ახალგაზრდაზე სადაც ხარიანი ადგილია და ეს ყველაფერს თავს იყრიდა ეს ჩვენს დარგული მცენარეების ღობეებთან და მეორე საჭიროა ყველა მისი პარკების, პოლიკლინიკების გასუფთაება. ეს მუდმივი პროცესი არის. საჭიროა ახლავს მუდმივი მზრუნვა დედამიწაზე ჩვენს ბუნებაზე, რომელიც ხმეთა მოუმადლა ჩვენ და ამასთან გაუფრთხილეთ, რომ ისევ ჩვენ ვიყოთ კარგად. ახალგაზრდებიც არიან ჩართულები, ხო, როგორც ხედავთ კადრში. კი, ბატონო. სკოლის მოსწავლეები. დიახ, დიახ. მნიშვნელოვანია ხომ ალბათ ახალგაზრდების ჩართულობა ზოგადად ამ პროცესში. ეს არის უბრალოდ სასაც მდვართალი ზანდები, სადაც ჩვენი უწმინდეს ამას მოგვიწოდებს, რომ ჩვენ ვასწავლოთ ბავშვებს ბუნებასთან ურთიერთობა, ისწავლოთ მათ ხეების დარგვა და მოლა პატრონობა, იმიტომ რომ ისევ ეს ენერგიები არიან და ენერგიები რომ ვისწავლონ ენერგიებთან ურთიერთობა, ეს არის ჩვენ მას მაგალითი, უნდა დაარგვევინო. ეხლა ნახე მოსწავლეებში მაგალითად, ეხლა ჩვენ იგივე ტაბახმელას მონასტერში რო დავარგვევინებთ ბავშვებს ამ ღონისძიებებით, რეებებით ამ დღევანდელ დღეს, მესამე კლასელები დარგონ ტუიების ბორდიური. ეს უფრო მათთვის არის მოსახლეები, რადგანაც 43-დან მათ გაუჭირდებათ მესამე კლასელებს. ამიტომ თხრილი ამოღებული, მაშინ შეტანილი არის ახალი ნიადაგი გაფხვიერებული და მათ უკვე ხერხებათ რომ ვასწავლით, რომ 11 წაში დაირგოს 4 წალი მოუსობავთ და ისინი ამეთი ვიზუალში ვაჩვენებთ ამ ღონისძიებას და ეშვებიან და ენერგიები გავენ ენერგიებს და კაი ლამაზი ღონისძიები გამოდის მართლა. უხარია ბუნებას, უხარია მონასტერს, უხარია ბავშვებს, ჩვენ ყველას გვიხარიო, ჩვენ ბავშვები ასე იზრდებიან. უკვე მოძილი სკოლის მოსწავლეები კიდე უკვე მათ ვასწავლით 43 მოღებას უკვე უნდა მიეჩვიონ. არა, ეს მარტივი არ არის, საკმაოდ ხოლი ხანდახან ისეთი გრუნტი არის დასამუშავებლად, რომ მათო ძალა არ ჭირდება, ხო, ცოდნა უნდა ეგ რაფხელა უნდა იყოს მისი დიამეტრის სიღრმეამდენი უნდა იყოს, მე უფრო გაფხვიერებული იყოს, რომ ფესფერე გაუადგილდეს, ფესფერეში შესვლა ნიადაგში და მთელი ის არის, ეს მოიხსენება და განაწილებულია. ეს გვიჩვენებს, ჩვენ პრაქტიკა გვიჩვენა და ესე ჩვენი პატრიარქის მოწოდება, რომ ბავშვებს ვასწავლოთ ბუნებასთან ურთიერთობა. აი ბატონო როჩი, წეგან ახსენეთ მონახულება დარგულის და მოვლა პატრონობა. ეს ალბათ კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია დარგვის შემდეგ პროცესი როგორ და რამდენად ხშირად ვახერხებთ ჩვენ დარგულის მონახულებას და მასზე ზრუნვას. მართალი ბრანდებით, ხა მე ასევე მუშაობს გარემოსამცემლო წრეში და რამდენი მინახავს მე რომ დარგულა
და მე გაგვივლია არ მოგეწონება ეს სიტუაცია. აღარი ხარი ხო? ხო, ამიტომ საჭიროა მისი მოვლა პატრონობა. დარბა ერთია, ეს აუცილებელია, მაგრამ რომ მოვარო იმის გარეშე არ შეიძლება ვარ მოვარო, იმიტომ რომ ახლა გაიხარვას თუ წყალი არ დაუსხვი თუ არ გარშემო ჯამი არ გაუკეთე თუ არ შემოუთოხნე ჩვენთან მუშაობდა ძალიან დიდი გამოცდილების მეტყევება თუ ნელერი ჯოჭვა რომელიც ამბობდა რომ გათოხნა ეს არის მშრალი მორწყვა. დიახ. იმიტომ რომ როდესაც გათოხნელია მოსული ნალექიო ჩადის მაშინ და ფესვებთან და მიდის. როცა არ არის მაშინ არ ჩადის ის დავდენობი და უჭერს დიახს. თუმცა ამასაც ცოდნა უნდა. ცოდნა უნდა მაგასაც უნდა მე შემოღობილი უნდა იყოს. ჩვენი პირველი აქცია გავყიდეთ ჩვენ ამ წონებასთან ხდასთაზე ხო? რო არ შეგომეხობა ხო? როგორც იმ ხრიო პედობზე გავაშენეთ ეს წვენ არ გაობა 1000 ცალი დავგეთ მაშინ ციწოვანები რო აყოფილიყო ეს გარშევაკეთებული წიანს არ ხობე? დაინახა საკუნელმა მე წამოვიდა ამიტომ წონეს ხედავს ხო ის? და ვარ შეეკებინა, მაშინ დააზიანებდი მას, გააფუჭებდა იმას და ეს ერთობლიობაში ყველაფერი ასაკეთებელი რა. და კიდევ რა ღონისძიებები არის, რომელსაც თქვენი ფონდი ახორციელებს, იმიტომ რომ ის ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ჩართულობა თავისთავად არ მხოლოდ სკოლის მოსწავლეები, არამედ სტუდენტებიც და ასევე სხვა ორგანიზაციებიც თუ აგიბავენ მხარს, ასე ვთქვათ, ხო, რომ ჩაერთონ ამ პროექტებში. დიახ, ისიც არის ეს ყველაფერი ერთობლიობაში. ჩვენ ძალიან გქონია ერთად ორგანიზებით ხოლმე კომპანიებთან, რომელთაც უხარიათ მისი უწმინდესობის კუთხეების ქვეშ განხორციელება ამ წონაზე ღონეძიებების და ჩვენც მათ ვიწვევთ, ისინი ვიკავშირდებიან. ეს ერთობლიობად ხან თბილისში, ხან რეგიონებში ესე მივდივარ და ასე ვახორციელებთ, იმიტომ რომ აქ შეიძლება იყოს არანხოლოდ მოსწავლე, არამედ სტუდენტების, უბრალოდ ადამიანების, რაც ყველა სურს, ამაში მიყოს მონაწილეობა, იმიტომ ეს არის ჩვენი საქმე არის საერთოდ, ჩვენი დედამიწა არის, ჩვენი საქართველო არის. ის მე უძებული და დაახლოებით შეიძლება ეს ფეთქი ქვეყანა არის და თუ ამას არ მოვერეთ მაშინ სხვა ვინ? ამიტომ ჩვენ ამას მივხედოთ და ეს ღონისძიებები რომელიც ჩვენ გვაქვს და იგმინდები სხვადასხვა აქტივობებით მთელი წლიანობაში ხან ეს არის დასუფთავება, ხან არის დარგვა, მონახულება და შეგვერთ ქვემძანე და ეს ერთობლივად შეიძლება რა თქმა უნდა ყოველთვიურად იახ ჩვენ ახლა დაწყებული არის ვეგეტაციის პერიოდი, ახლა არის უკვე სეზონი არის უხსენებად დარგვის, ასევე გაზაფხულის და საშემოდგომო პერიოდში არის ყველაზე ინტენსიურად და ამ შემთხვევაში ვრგავთ ენერგიებს, სადაც ვთხოვენ, ზოგი ხან ეკლესია ვთხოვს, ზოგი კიდე სამთავრობო არის, პოლიცია არის, ვინც ხეანებიან და ყველა სურს, იმიტომ რომ ჩვენ ფონდს ვია გამწვანე საქართველო. მარტო ეკლესიები გამწვანე არ არის, აი ხო უწმინდეს მათ ბრძანა რომ ქვეყანას დავეხმაროთ. ამიტომ ჩვენ ვეხმარებით ყველას. მარტო დედაქალაქი არ არის, არის რეგიონი, მთელი საქართველო. ზოგი უგზავნით ენერგიებს, ჯერ როცა მიკავშირდებიან ვეუბნები რომ გამიზონეთ მის ფოტოსურათი ტერიტორიის, რომ ვიცოდეთ სად რა, უნდა გაგეთქვათ კლიმატური ზონა, რა ხეები ხარობს, სიგ რა ენერგიები გაიხარებს. როგორც დაიგეგმაროს რომ არ მოხდეს ვიზუალში რაღაც ისეთი რომელიც მიესადაგება ეკლესია რომ არის ძველი მის ისეგი შესაძლებლობას რაღაცა ცილი არ მიადგეს. ძალიან ეს მრავალფეროვანი ის არის ეს მიდგომა და ჩვენც უკვე აქვს ამაში დიდი გამოცდილება და სარბიცით მას უკეთებს ვინც იცის, ვიწვევთ სპეციალისტებს, დენდროლოგებს, დეკორატორებს, თუნდაც ჩვენ რომ გამოწვანეთ ცოტი ცხოვრის ეზო აფხელა ის ღონისძიება იყო ხო? იქ ჩამოვიყენეთ აკადემიკოსები იმას ხო წელიწადი ამუშავეთ იმ თემას ხო? ასე ვუდგებით ყველაფერს ჩვენ რომ იყოს მიიღებული შედეგი საბოლოოდ. დიახ. და გვინდა ა ბატონო, ჩასვე ბზის მოვლის კულტურაზე გვინდა რომ გვესაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია სწორად მოვუაროთ ბზას და რა იგულისხმება ზოგადად ბზის სწორად მოვლაში, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში ვანდალურ ფაქტებსაც ვაწყდებით ხოლმე, ასე ვთქვათ, ხო და არასწორი დამოკიდებულება ხდება მოსახლეობის მხრიდან. დიახ, მართალი ბრძანდებით, ეს არის ძალიან აქტუალური თემა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომელიცაც ერთობლივად ცუნავს როგორც თავრობა, ასევე დედა ეკლესია. ჩვენ წლების განმავლობაში აკეთებდით ერთობლივ მიმართვას მოსახლეობაზე, მოხსენებათ აღდგომის წინა კვირა გახლავთ ბზობა, რაც გულისხმობს იერუსალიმში მაცხოვრის დიდების ჩესვას და მუზეუმი ხალხის შეგებებას ოსანა მაღალთაში ვერცა და მას ეგებობდნენ პალმის რტოებით, სხვადასხვა მცენარეებით და ტასახლას კი უგებდნენ მაცხოვარს. ხოდა საქართველოში ეს აღნიშნება ბზით, ეს ჩვენთან მომადლა მეტმა ეს მცენარე და ამ ბზით სახში მე ვაკუთხებინებ ეკლესიაში ამ ბზის ტოცმერე მიგვაქვს სახში ასნიშნავს ჩვენს სახში, ჩვენს გულებში
ქრისტეს შემოგზანებას. Ამიტომ ჩვენ ასე უნდა მიგვიგეთ, რომ არ არის აუცილებელი რაღაც აი ბუჩქების და წაღება ეს არ არის სწორი. ხო და ერთი წუთის მაგას ნიშნავს რა და თოცამ შეიძლება ჩვენ მიგვიგეთ ამას ხო და აღარ იქნება ასეთი მოთხოვნა რომ ეს იგი ზიანდება ეს კორომები და განსაკუთრებით ცუდხეში არის კოლხური ბზა რომელიც გახლავთ უნიკალური და შეტანილი არის წითელ წინგში. ეს მოდის კოლხური ტყეების შემადგენელი ელემენტია და არის მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე ძალიან ზუნდა ჩვენ ის სამინისტრო, გარემოს სამინისტრო, ეროვნული სატყეოს სააგენტო, თავის დეპარტამენტი, ტყის მომლაგვის დეპარტამენტი და კიდე არის ის სამართველო, ცენტრალთა დაცვის სამართველო, რომლებიც ეს პრობლემა არამხოლოდ ეს მოჭრა ძები დაავადდა. დაავადა 2009 წლიდან უკვე არის დამწრობა სოკორომელის მსის დამწვის დაავადება გაჩნდა, რომელიც ჯერ კიდე ისე არ ახბობდა ამ კორომებს, ხოლო შემდეგ 2015 წელს რო შემოვიდა უკვე მავნებელი ბზის ალურა, იმან ძალიან ცუდი მდგომარეობა შექმნა, ისე რომ დადგა აი გადაშენების საფრთხეს და იმუქრა კოლხურ ბზას, რომელიც არის აი უნიკალური და მათ აქ არის. ხო და ახლა გამომდინარე ძალიან მიუდგა მას სამინისტრო საწყის სააგენტო და დაიწყეს დამუშავება ტერიტორიების იყო კონფერენციები, მას ვესწრებოდი ამ კონფერენციებს, ხო სამწუხაროდ სპეციალისტები იყვნენ, ეს იყო ურთულესი თემა. თუნდაც ის გაიცა გავიხსენებ, რომ თუმცა სამწუხაროდ ცხოვრობს მე შეუძინე ჩემი მეგობრის გიორგი კვირაპაძეების ოჯახის დახმარებით ფუქსებული ბზა და განთავსდა სამწუხაროდ გარშემო ქვეებზე, ძალიან ამასი ეფექტი მიცა. და ისე უდა მამას თერაპიმ, მაგრამ ეს დაავადება მე ხაერში არის, ესე იგი ეს დააზიანა და დახტა საწოდაობა იმის ყურებად მე ჩავნაცვლეთ უკვე კომპაქტური ტუიებით. ისე ძალიან ამასი მაგრამ ის ეს ფაქტი რომ ესეთი რაღაც იყო და ამიტომაც იყო ძალიან რთული სიმდგომარეობა. დაზიანდა კორომები როგორც აჭარაში, გურიაში, სამეგრელოში, ზემოსვანეთში, რაჭასაც გავრცელებული არის კოლხური ბზები. საქართველოს მოხსენებათ არის სუბტროპიკული ზონა, ხოლო დასავლეთში ტენიანი ზონა და ხოლო აღმოსავლეთში მშრალი და კახეთშიც არის ეს კოლხური ბზა ძირეოდენობით, მაგრამ თავარი იყო დასავლეთში, ხო? და ეს განსაკუთრებით აჭარაში ძალიან სიმდგომარეობა შეიქმნა. მისი უწმინდესობაც მოგვიწოდებს ხშირად რომ მოუაროთ და მოუფრთხილდეთ. მოუდა, ხო და იცხლებოდა რომ ეხნა ხდება რომ აი ამ ბზობასთან რო ხდებოდა დაავადებული მოჭრილი ბზების წარმოება, მე ეს ავრცელებდა აქეთკენ დაავადებას. ამიტომ შემოიყეს კარანტინები, შემოიყეს ერთი პერიოდი, მაგრამ თავარი ის იყო რომ ამას მიუძღენ უკვე სწორი მიდგომით და ქიმიური დამუშავებით, თანამასო ძალიან უხდებოდა და ტყეს შეტანა ქიმიის არის საფრთხილო, რადგანაც შადის ნიადაგში ხდება წყალში ხდება და ფაქტობრივად ესე იგი უკვე უნდა კომპლექსურად მიდგომა და ამან თავის შედეგი გამოიღო. იგივე ნაკრელას უკელტეხელზე, გადავდივართ ტყიბულიდან რაჭაში, იქ 10 ჰექტარი გამოიყოს საკონსერვაციო ტერიტორია ეროვნული სატყეოს აგენტოს მიერ, სადაც დამუშავდა. ასევე ხეთაში შეიქმნა ძის და კალმების სათბური, თუმცა მოხდა ის მადლობა კმეტს ისე რომ დასუსტა ეს მავნებელი და ნელ-ნელა მოხდა რეგენერაცია, აღდგენა ხდება. ფუნები განახლება ხდება აი ამ კორომების, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩარება თვითონ ჩვენი სამინისტროსი. იმედია ყველა გაითვალისწინებს უწმინდესის მოწოდებას, რომ კი ბატონო, აი მე ხალხს წამოვიღეთ ჩვენი პატრიარქის და ეს მეწლების წინ ხდებოდა და ეს იყო მასთან შეგდობები. მოდიოდა მინისტრი საპატრიარქოში და ერთობლიად ხდებოდა მიმართა მოსახლეობაზე, ადგილ ის ბზობის წინა პერიოდში. თქვენ დაბათვით ორი ძალიან. კი, კი, ძალიან კეთილად დავასრულოთ ჩვენ შეხვედრა. უკვე რამდენიმე წელია ჩვენ საქართველოს საპატრიარქო და გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო, მაშინ ეს ერქვა ეხლა უკვე სოციალური სამინისტროს შემადგენელი არის. ერთობლივი განცხადებით მიმართავთ საქართველოს მოსახლეობას ბზობის პრესალთან დაკავშირებით. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, რომ ამ საზე დღისთვის უმოწყალოდ იჭრება და ნადგურდება უნიკალური კოლხური ბზა. და მას უკვე გადაშენების საფრთხე ემუქრება. ეს ასე არ შეიძლება გაგრძელდეს. ჩვენ ადრეს მოუწოდეთ მოწმენდა ახლა შეგახსენებთ რომ უფრისად მე სიყვარულის გამოვლენა დიდი რაოდენობით ფიზიკის შედგენით არ გამოიხატება. დღესდღეობით საკმარისად უნდა ერთი ტოტი სიკვდა, ხოლო უნჯებესია სპეციალურად ამ დღისთვის გამოყვანილი ფიზიკის ნერგის შეძენა, რომელსაც აკურთხებდნენ ეკლესიაში და მთელი წელი სახლში მოვლით. შემდეგ კი ადარგავთ ნიადაგში და გაახრებთ ამით თქვენ, იზრდეთ ამ თვითფასი ცენტრალის არამხოლოდ აცვაზე, არამედ მის მომრავლებაზეც. გამოცხადეთ იმას, რომ გაითვალისწინებთ ამ შეხვედრას და თქვენი ქცევით კარგი მაგალითი მისცეთ მსხვებსაც. ყველას გილოცათ მახლობელ დასწავლოს, იერუსალიმში დიდებით შესულ მაცხოვრებლად დაგროდო თქვენ და სრულიად საქართველო ამინ. ასევე მინდა გითხრათ, რომ ესე იგი მონასტრებთან საჭიროების საკეთეს რეგიონებში თუნდაც პატარა სათბურები, რომელიც ესე 5-5 კვადრატულ მეტრზე სადაც მოიყვანებიან ბზას და
თვითონ პედაგოგი მოსახლეობას ასეულობით. ეს რა თქმა უნდა გამოასწორებს ჩვენს ამას აკეთებს ეკლესია ეგზამენობაში ჩვენი საპატრიკოს გაწვენების კოლეჯი ამაზე ზრუნავს და შესაძლებლად თუ მათ მისცემთ კიდე იმას ენერგიებს მისცემთ და აკალმებს და ათასობით მისცემს სახლეობას. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის და დაგემშვიდობებით. საპატრიარქოს ფონდის გამწვანე საქართველოს აღმასრულებელი მდივანი გოჩა არონიშიძე იყო ჩვენ გადაცემის სტუმარი. დასრულდა ჩვენი დღევანდელი გადაცემა. სოფიო გუჯავა და გეგინებს ძერძე მუშაობთ თქვენთვის. ჩვიდობიან და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ნახვამდის. ხო.